ვარცხნილობას ადამიანის გარეგნობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. Არსებობს თმის შეჭრის ბევრნაირი ალტერნატივა. Თუმცა ჩვენთან ამ მხრივაც ცოტა არ იყოს ერთფეროვნებასთან გვაქვს საქმე. Teenagerebs ნაწილი მეორე დღეს გარეთ ეგრეთ წოდებული ბალში აფეთქებულივით გასვლაზეც არ დარდობს და თამამ ექსპერიმენტებს მიმართავს. Გარკვეულ ნაწილს კი მაინც ურჩევნია ეს საქმე სტილის მიანდოს. Ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვარცხნილობას. Საერთოდ ყოველთვის, როდესაც ვთვლობ კარგად გამოვიყურებ და პირველ ადგილას ვარცხნილობას ვაყენებ. Ძალიან მიყვარს ხშირად ვარცხნილობის შეცვლა, იმიტომ რადგანაც საჭირო რომ ხასიათში ჯდებოდეს და ადამიანი ყოველთვის არ არის კარგ ხასიათზე. Ზუსტად ახლა მიდიოდი სილამაზის სალონში, რომ შევიცვალო ვარცხნილობა, იმიტომ რომ საღამოსთვის კარგად გამოვიყურებოდა. Ყოველი წლის დასაწყისში სხვადასხვა დიზაინერები თუ სტილისტები ახალ ტენდენციებთან დაკავშირებულ პროგნოზებს აკეთებენ. Ალბათ ამიტომაც ხშირად ყველა ერთმანეთს ემსგავსება. Თქვათ, მასიურად ატარებს მელირებას ან თავდაუზოგავად იწებებს ვინიცის ვისთვის მოჭრილ თმას. ასეა თუ ისე, არსებობს რჩევები, რომლებიც ყველასათვის ერთნაირად სასარგებლო შეიძლება იყოს. Ქართველებს არ აქვს ტრადიციული ვარცხნილობა, რასაც მოდაშია, ამას აკეთებენ. Teenagerebistvis upro ai natsnavebi gikinebi upro talghovani tma upro bunebrivi autseledelia davarsxna davarsxna savarsxlit ara fenit arsebobs shratebi tmis boloebistvis ai visats aqs boloqaneebi nighbebi das shemdeg eksperimentebis chatareba upro mindeba kholma sadme დასასვენებლად რო ვარ ხოლმე წასული და რო ჩამოვიდა რომ მინდა რომ ამის სიახლით ჩამოვიდე და რაღაც სხვანაირი რო ვიყო, მაგრამ უმეტესად არა. ჩვენთან თინეიჯერებს არ შეუძლიათ თავისუფლად გაიკეთონ ისეთი ვარცხნილობა, როგორიც სურთ. Მიზეზი საკმაოდ ბევრია. Მე მინდა რომ უფრო მასშტაბურად, ანუ უფრო ბევრ ადგილას შევიღებოთ, მაგრამ სკოლა მიშლის ხელს, ანუ ჩემი მიზნების განსახორციელება, ანუ რამე თუ მინდა რომ ჩემ სტილში შემოვიტანო ახალი, ზერთად ვაკეთებ ზაფხულში არდადეგებზე, რომ იქ სკოლა, ბავშვები, ახლობლები, ნათესავები, რომ ძალიან დიდი სარქონდეთ. ჩემი აზრით არ არის საჭირო შეიღებოთ, მაგრამ მე მოგაქციონ ყურადღება. მე მაგისტრის ნაღდად არ შემიღებია, იმიტომ რომ დიდად არც ვაკვირდები ქუჩაში გამლელი ვინ მიყურებს. ერთი პერიოდი ყველა ბიჭს გრძელი თმა ქონდა, ანუ ეს იქნებოდა ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭი თუ როკერი თუ ასე შემდეგ, ყველას ერთნაირად ქონდა თმა. ეხლა ბევრს მოვნდა, ანუ სხვადასხვანაირად აქვს, მაგრამ მაინც ერთი და იგივენაირად აქვს, ანუ ძალიან განსხვავებული არავის არ აქვს თმები. თმაშაღებელი? აუ, საქართველოში რომ დავინახო, ეგეთი გამიხარდება ალბათ, რომ ვიღაცამ გაბედა და საქართველოში ბიჭმა თმა შეიღება და საზღვარგარეთ რო ვიყო, არ გამეკვირდებოდა დიდად. Ну, ჩვეულებრივი რეაქცია მქნებოდა. ის თუ როგორ გაიკეთებს თმას, ალბათ ყველამ საკუთარი სურვილის მიხედვით უნდა გადაწყვიტოს. Თუ სხვისი აზრი ასეთი მნიშვნელოვანია, ეგეც არაა პრობლემა. მეგობრების წრეში ხომ ძირითადად მსგავსი ინტერესების მქონე ადამიანები იყრიან თავს, ასე რომ მათი მხრიდან მაინც უცნაური გამოხედვებისგან ნამდვილად დაზღვეული ხარ.